საღამოკი და ღამე მშვიდობის ტკბილი ძილი ყველას ბედნიერი დღე. რასაკეთებთ ხოლმე აი ამ დროს? ხო, ახლა ბევრი ხარ შემოსულები და პირსაწმენდითო დამინახავთ. არ გეგონოთ რომ ვაიმე ვერ მოასწრო ესე როგორ მოვიდა. ან არ გეგონოთ რომ აი ვერ მოასწარი გაშრობა და რაღაცა ვერ მოასწარი, ხა მეც აი კაბინეტში მიდიოდი. ფენს არ ხმარობ და საღამო ხანს მithumetes ასე ვიშრობ თმას. ხო. მე რას ვაკეთებ? უყურებ სერიალს და ხოლე რადგან მიდიარ სამგურში და ვაკე უნდა მეთქო. ისანში. ჩემი ჩხლები არის. ძალიან მომწონს და გრძელებია, მაგრამ რა ვიცი, შევეგუები ახთან ხშირად ხოლმე 2 დღე უნდა მეკითხოს თუ არ მომდრო. წინაზე ხო იცით რომ ძალთ მოვიძრე. იმდენად კარგად არის ნონაში ჩამჭდარი, რომ აი მართლა ოღონდ. შეიძლება ესე მომწონს. თუ დაზიანდა, აი გაიფხაჭნა რაღაცა, მანიკურს წავს. ეხა კაია, მომწონს. ესნა მწვალ წავიღოთ კუხნაში და მოვიწყდე შეტან. ცოტა პაუზა ფიქითებინე და მოვიდი. ბოლო ნაწილს უყურებ, ბოლო ნაწილს უყურებ უკვე ამ სერიალის, ნადრე ფრინელის. ოღონდ სულ გადახოვებით აი სულ რომ არ მინდა შუბზეშდავდო. და დიდათაც აღარ მაინტერესებს, იმიტომ რომ ძალიან გაწელეს ბოლო სეზონი რა და თავარ გმობებს ცენ პატის რომ ბოლო უყურო. არის ახლა როგორი სინათლეა, ძალიან ჩაბნელებული მგონი არ უნდა ვიყო. თან თეთრი მოცია, ეს ის მაისურია, რომელიც ძალიან მაღალ ტემპერატურაზე გამრიცხე სარეცხის მანქანაში და ну артазия да ეს ნახატი რა ნაწერი ძალიან თქვენთან ერთად რო გადავიღე ვიდეო მე ცოტა მივალაგე ის სარეცხი და რაც ხა ჯერ არ ჭირდებოდა ზამთრები იყო ისევ შევალაგე ჩემი და ლაშასი ხვალ ფიქრობ თუ მოახერხე რომ გარდირობები ანუ ამჟამად რასაც ხმარობენ ისინიც გადმოვალაგო და გადავარჩიო კი არა დავტოვო მინიმალური რაოდენობა და აი თულამე დალაქულია და რაღაცა მოვაცილო და გადავყარო დაახლოებით თქვენ ხო ეს ხართ სადღაც მაქსიმუმ 3-4 დღეში რეცხავთ სარეცხს მაქსიმუმ თუ მინიმუმ არა არ არსებობს ალბათ რომ 3 დღეში 3 დღის 5-6 დღე ისე გავიდეს თუ საცხედარი დარეც. მეთქვიდე სადაც ბავშვები არის. ხო და ინახეთ ასამო. რაღაცებს რო გავრეცხო ხოლმე და ჩადავალაგე. ანუ ხმარობენ რა ზემოდან დევს. ან რაღაცა ერთი დაიგივეს. მე ისე 3 დღეში ვრეცხავ. ანუ საჭიროება არ წარმოადგენს რომ ბევრი გქონდეთ. რაღაცები საერთოდ არ აცვიათ. ხო და ყველაფერს დავიყვან მინიმალურ რაოდენობაზე, რომ აი მაგალითად ჩავთვლი რომ აი 3. ჰაჰა, 4 გარეცხვა. მithmete საფხულში ხა ყოველ დღე იცვლიან და 3 აი მე 4-ღა გარეცხვა რომ იყოთ ტანსაცმელი. დანარჩენ სუ თუ რამე ისეთია გავაჩუქებ და თუ რამე ისეთია დალაქული და რაც ვიცი რომ არ გამოიცლება, ხა დიხანია ხმარობ და ვიცი რა ეცლება რა არა. გადავყრი. და ამ ყველაფერს რო ვაკეთებ ხოლმე რო გადავყრი აი გაჩუქებაზე არა, გადაყრას რო ვაკეთებ ხოლმე აი დალაქავები ილულების და იმისა ვისვენებ ხოლმე, იმიტომ რომ ვიცი რომ აღარ მაქვს ისეთი რაღაცა რომელიც დევს და აი მოდი მე ჩავაცმე, მოდი მე ჩავაცმე, უბრალოდ დევს. დღეს ისეთი რაღაცები გადავყარე, რომელიც 2 წელია უკვე მიდევ ჩემები. 2 წელია მიდევ და ფიქრობ, რომ აი მე ჩავიცმე, მე ჩავიცმე და თან ვიცი, რომ ეს ჩემი სტილი არ არის.
და რაშიც კომფორტულად არ გძნობ თავს, თუ ისეთი რამეა, რომ ვერ გავაჩუქებ, აუცილებლად მიჩვენე გადავაგდო. ეხა ეს მაისური ისე მიყვარს, ისე მიყვარს. აი ადრე ხმარობდი ხოლმე ძირთად, აი წეღარო კაბა მეცო რა გუში რო ჩავიცვის კაბა, რომელიც მომტკეცილი მაგზე და რაღაცა დედათ კომფორტულად არ გძნობ თავს, მაგრამ სახში ხა არა უშავ. ანუ აი ეს ესეთები მომწონს რა. ფართოები და უფრო თავისუფლად ვარ. ვიზუალურადაც მომწონს აი ამ სტილში ჩემი თავი. ხო და გადავწყვიტე რომ ესეთი რაღაცებია. გაუშვა და ტყუილა არ მელაგოს. ეს მექნება რა თორე ხა დაბლა რო შეიძლება შემცირდეს. აგრილდა როგორც იქნა და მაგას რა არ მინდა. 9 საათი ხდება. 1 40 წუთიც იყოს ნინო და მე დავაწვენ და მეც მივწვევი დავიღალე. ჯერ შუადგით მოთენთილობისაგან და მე კიდე ეს. ხო, რა შეეხება იმ ჩემს სურვილს, რომელიც მაქვს ამდენი ხანია, ადრე გაგიზიარეთ კიდეც თქვენ. რომელსაც ვაპირებ, რომ განვახორციელო, მაგრამ დრო არ მაქვს მაგისთვის. არ მაქვს დრო კი არა, დროც და სივრცეც და პირობაც. მინდა რომ ვცადო რაღაცა ეტაპის ცადო რა, ანუ დაწერა. ოღონდ მე ეს რაღაცებს ვაკეთებ ხოლმე როგორც ხატვას, ისე იმას. თუმეტეს და როცა რაღაცა აზრის მოიფიქრებდა ისნო გადმოსწრებულზე, აუცილებლად უნდა იყოს სიწყნე და სიმშვიდე. ეხა უბრალოდ თავი არა მაქვს რო სიტყვაზე ცოტა თბილად შემოვიცვა, აი აქ ვიყო და დავიწყო ეს. თითქოს თან რა სიტუაცია ისეთ რო შემეკითხებიან მეთქე, აი ლაშა შემოწ რა საკეთებ, რა უთხრა, რა წე. თითქოს მწხვედია. ხო და მე მგონი ეგ ეტაპი მოდის, რომ სკოლაში რომ გავუშვებ ხოლმე დილით, რომელიც აუცილებელი საქმე ისეთი არ მექნება, რომ ერთი საათი ვერ დავუთმო მაგ ამბავს და დილით ავდგე ხოლმე და ამას დავუთმო ეს ყველაფერი, რადგან არავინ არ იქნება სახლში, მარტო ვიქნები და ერთი საათი არ დააქცევს არც იმ საჭმელის მომზადებას და არც იმ არაფერს, რომ ეს რაღაცა გავაკეთო. არ ვიცი ისთვის გავაკეთებ, არ ვიცი ისთვის მინდა რომ დავწერო, მაგრამ მინდა. ნახოთ. ყველაზე კაი მომენტია ხოლმე, როდესაც ჩანახატებს ან რაღაცას წერდი ხოლმე ბავშვობაში, თინეიჯერობაში, სტუდენტობის დროს. სტუდენტობის წელს კი შუქი ხშირად იყო ხოლმე, უკვე აღარ იყო ის პრობლემა, რომ შუქი რომ მოვიდოდა და მთელი უბანი რომ დაიძახებდა და სანამ უს დავამთავრებდი ხოლმე შუქი ქრებოდა. ხო და აი ეს პერიოდი, როდესაც შუქი არ იყო ხოლმე და ხშირ შემთხვევაში სანთელზე და უფრო ხშირად ლამფაზე მისხედით ხოლმე, ყველაზე მყუდრო გარემო იყო ჩემთვის და აი ესე დროს მიყვა და რაღაცების ჩანახატების გაკეთება, როგორც ხატვით, ასევე წერით და ფიქრობ, რომ ეს რაღაცას უბრალოდ გარემო უნდა შექმნა ამისი. ეხლა რო ვფიქრობ, გარემო არ მაქვს. ანუ ესეთი სიტუაცია არ მაქვს გაკეთებული. მაგრამ ნახეთ ახლა გეგმავაქ ესეთი, რომ ბავშვები რო გადავლენ თავიანთ ოთახში, აი სადაც წვანან, ეხა რომელ კუთხეშიც, ის კუთხე დავტვირთოთ საჩემოდ. დავდო პუფი, მაქვს აქ აქტევს ბიბლიოთეკაში. და რაღაცა სიწყნარე ის გავაკეთე კუთხე. ნახოთ. იმიტომ რომ აი ნახე, ძალიან ძურ ყოფილი ხომ შემთხვევა მე არ მეძინება.
მინდა რაღაცის გაკეთება, ესეთი რაღაცის მინდა დავწერო სიტყვაზე და მეზარება ავთქე, მეზარება მოძებნოთ ის კუთხე, ის გარემო, ის სიმკვდროვე და თქვა და დამეძინება რაღაცა ყვარი ხა ადამიანი. წეხარ და გააჭრეკავ თვალი. ავდგები. ავანთებ რამეს. თუნდაც სანთელს. და ყოველ შემთხვევაში მინდა რომ ცადო. გარემო შევქნა მაქსი. ნახოთ. ხო მართლა ხვალე ხომ იდვარ სამგორში. ჯერ რაღაცა საქმე დამავალალაშა იქ. მე მიდივარ ისანში, შოპ მარინეში. მინდა იქ გადავიღო რა სიტუაცია იქნება, წინაზე ვერ გადავიღე. არა, წინაზე არც გადავიღე, იმიტომ ისე მეჩქარებოდა, ისე მეჩქარებოდა, რომ რა იყოს. მაიკოსთან ერთად უნდა წავსულიყავ, ჩემ ძალთან ერთად, მაგრამ მამიტას კი უთხარი და პასუხი არ ვიცი, ერთი მიწვე რომ აოს კიდე. ერთად ვაპირებდი წასვლას, და მე რადგან ხვალეც მიწევს აუცილებლად წასვლა, აღარ მინდა რომ უბრალოდ სხვა დღე დავკარგო ამისთვის. მე გამოვტრიალდები სამგორში, წამოვიღებ ბოტასებს და წამოვალ. ტრანსპორტი სხვა შორის მაგ ოღონდ ქუთაისის ფილიალი იყო. ტრანსპორტი ოფისში დილას, ნუ მოკლედ. და კაბები იყო ძალიან ბევრი აჩვენეს დაახლოებით 20-დან 30 ლარამდე მაქსიმუმ. ღირს გებიცებით, იმიტომ რომ მართლა კაი კაბები არის. მაგრამ არის რაღაცები, რომლებიც არ ღირს. აი წინაზე მაგალითად რო ათვალიერებდი 30 ლარი ეწერა რაღაცას, მაგრამ რო შევხედე მომეწონა და დეფექტიანი იყო, რაღაცები ქონდა გახეული და გარღვეული და მე ალბათ მაგას რო დახავენ ჩამოწერე. რას დადიხარ? კატარ შეგეპაროს. ეს არის წევოები. მე ამ ჩხილს რაც მოყვა, ვიხმარე ახლა, ანუ მეორე დავიკარე იმ და მორჩა და ამაში არ ვიცი რამდენი ცალია. აწერინა. ბევრი არის რა იცი, თქო ძალიან ბევრი არის და სავარაუდოდ კარგად ძმა კაიხანი გაუმარგება. ხა ყოველ ნინო ვიდეოს წერ. ერთი ფირფიტა ერთ ფირფიტაზე არის 20 ცალი. ანუ და კიდე მეტი. ნუ ორი დაკვრა გამოგიო, სადაც 24 ცალია მე მგონი ერთ ფირფიტა. ხო და ის ჩხილებით რო ჩამომივა. მე ხანდახან ყოველთვის არა, იმიტომ რომ მე ახსნის პროცესი ცოტა რთულია ხოლმე, არასასია. ნუ არ გტკივა, მაგრამ აი ფჩხილთან რო ხებ და ზემოთ რო წევ ხო ხდები ის ფჩხილს ხო ყოცნობს რაღაცას. არ გტკივა, მაგრამ აი არასასია, მგონია ფჩხილი მეხეოდა. ყავისფერია ერთი, როგორც მახსოვს, კანისფერი, ყავისფერი ესეთი ღია. ერთი მუქიშინდისფერი. ერთი აი ესეთი ფერი, ანუ კანისფერი და თეთრი დიზაინი რაღაცა. შავი არის. არ ვიცი რა შავი რატო გამომიწერ, მაგრამ გამომეწერა. წესი თუნდა მწვანეც იყოს მუქი. რამდენიმე ხუთნაირი ფჩხილი გამომწერ. მერა. იაფრი. ლარი და რაღაცა ეწერა და რო ვიყიდე მამას ნაირად ხარდე მაღაზიიდან რაც კი ფასტა კლებაში ყველაფერი რო არა რო გამომიწერე მე დააკლეს ფასი წავიდით ოქროპია ჩხილე რა თქვა? რა საქალო ხა ფეხზე დამაკრობინე ამ სიგრძე. შემდა დაგაკრა. ისე ვერ ახევნასკებს. წერათ თვითონ კარგი გამოყოფა ეს თეთრი ფჩხილი გარდგებდება ნასკის გარეთ. იგი რომ ხა.
დავაყოფ. რატოჩო? ნასკები არ ჩაიცვით, ხო დაიბანე. ანუ, დე. აბა მიდი. შა. ანუ, მოვდივარ ვიდეოს წერ, ხო ხედავ. სადომოთ მომინდა ყუდრო ვიდეოს ჩაწერება, რომ მინდა გაცადა. ა. თათმებისთვის კარია დაგხურია. მეწავალ მე დაუკეტო. მან რაღაც მინდა. არ გაუკარი, არ შევიდეს. მომიყვა? არა, მინდა გადამივამაც. დასვი, აი, დაგფხაჭრი, თან ზაღლი მოგდის, მოგდის არ თუ მოგდეს. შეეშვირა. რამდენი ხანია ძები ჩმობა? დღეს მკვდარივით იყოს ნინოს საწოლზე. ეს წაიღე და იქ დაალაგე, მაგიდაზე არ გახსნა. ეს არ გახსნა რომ არ დაშირეს. ზალაში რა მან ტელევიზორთან დადე, ან ტელევიზორთანვე დადე. ხატები როდევ რა. შევყრი ახლა ქათმებს და მოვალ. თავიდან რომ იწებე, ესეც შეგრძნება, მაგრამ ახლა გიჭერს და ეხლა საერთოდ არ მიშლის, საერთოდ. გეფიცებით იმ შილაკსაც ჯობია. ის რომ მართლა ნუ გააჩინე ხარ როგორც იყიდი და რაღაცა რა. ვიზუალურად მართლა ლამაზია. ჩხილი არ ზიანდება. ჩათვალთ რომ სკოჩი გაკურიათ და ანუ ეს არ არის დალუქული გარშემო რომ აჰა ერთმა ვერ მოძრაოს ან რაღაცა. და დაასველებთ ციცყალში და კბილის ჩხილი თოდნა ესე და თვითონვე ძრება. ადვილად ძრება წებოც და ფრჩხილიდანაც და აქედანაც. და რატო ინადგურებენ? აი ხაქ ჩვენთან მაგალითად ერთი რო დაიწყებს მე ხო მეორე, მესამე, ოთხე, მე ის თუ იწყებს ხულს ვაკეთ მე და ძალიან ბევრი არიან, ძალიან ბევრი აკეთებენ, მე მგონი. ისე რომ მე ვიყი კლიენტებს აღარ აყავთ, არა როგორ არ აყავთ ყოველას თავისი ყო, მაგრამ მაინც არიან ხო ის უკვე ყოფილი კლიენტები. ფრჩხილი დამიზიანა, ფრჩხილი მომძრა, ფრჩხილი ეს, ფრჩხილი ის. ა? ამდროვე ჩემი ბრალი იქნება, ესე კარგად მედავიკა. მართლა ვაპირებ. ნიკოლაი. ნინო. თმასთავი ვარცხი ხა და წავედით. ბებო დაწვეხ შევხედავ და წავედით. აუ, აი ეს თადე რა, აი მაგიდაზე ეს მაზისა არის. სადავ თუ ტელეფონი. იონეს ეძებდა თავისი კლასები. გზაში ასწნე. ეს აქ მოვიდა ნიკოლოზი და ესენ კიდე იქ მივიდნენ. უწესრიგდი ნინო და წავედით. აი ქანთე შეკითხა. და შეგიყვა ნუთქო. იყო შუქი. ნიკოლოზ მოდი დაინახა მოიხსენი თავიდან. ხოს გულია გაუხეკო პირსაწმედით მათქი. დამეთკეპნეს. იცი რა სვაკეთებ ხოლმე ხა ნახეთ. დრას მიგოთ. არა უშო, ხოლე გამისწორდი. ამ ფილოსოფიას უნდა გითხრათ. ახლა ეს ზურიერს წავიყვან და დავაძინებ. გაუკაჩათ მები. ანუ წინ ცოტა ბუწკები აქვს, გაგბუწკები ნინო. ნინო. ო ცოტა აქვს, მაგრამ თეთრის იმაზე. არა აქ ჩამოწეული და ის რო უკეთია ხოლმე უბრალოდ მები აქვს მოჭერილი. ძრება ხოლმე. და სულ ლომივით დადის. ამიშრეთ. აი, გოგონაში მოდაწილეობს, ეხა რა უყურებ. სანემის და რო არის ლეილა.
ითვალება გოგოლი. სხვა ჩვენს ეგარც ერთ სხვა სერიალში არ მინახია. რაღაც სერიალში მონაწილეობს. ხო. ერთი წუთი და ორი გაგებით, ეხლა არის 9 არის და 10 რატომ მეკონა რომ დაიწყო. კი არა 10 დაიწყო, მაგრამ 10 მეკონა თქო უკვე, 6:00 ხო არა? არა. ცოტა ხანში ხეთ შევხედა ბაბას და დაკაცინე. იონის თხოვნით არ დაიგვიანებით, კი და მალე მო. დაიგვიანე. ხოლე აღაზე შევხვდეთ. ვიჭორაოთ, ვიჭუკჭუკოთ. არა, არა, ნაირა, დილთადრე მივდივარ. ეხა ლაივს უყურებდი შოპ მარინაში სანში. დილთადრე მინდა წავიდი, სადაც 10-დან 11-ის ნახევარამდე ვიყო მანდ. და ეხლა უყურებდი ლაივს. ესე იგი, 15 ლარი რომელიც იქნებავ და ეწერებავ, ეგ იქნება 8 ლარშიო. და 20, 25, 30 ლარი რომელიც იქნება და ეწერება, ეგ იქნება 15 ლარშიო, წარმოიდგინეთ და და წავედით და ნახოთ. ხოლ ალბათ ბევრი ხალხიც იქნება მაგის გამო და არ ვიცი მაიკომოდის თუ არა მივწერ არ ვიცი. ხო და ისა, მაგიტო ადრე მინდა გავუვარდე რომ რაც უფრო მალე მიხოლ ან ტანსაც მისარჩევა კი არ არის ბევრი ხალხი ძნელი. ზალაროსთან მისვლა ძნელი. წინაზე 40 წუთი ვიდექით მე და ბარბარი. 40 წუთი ვიდექით ზალაროსთან ჩვენი რიგი მოსულიყო. ხო და დიდათ არ გამიხატა ეგ აქცია რო იყო, იმიტომ რომ ბევრი ხალხი იქნება. და ისე ეგ სიტუაცია, მაგიტო ადრე წავალ. გადადება აღარ მითა. ასე რომ ღამებში თობის.